დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცით რა არის, არ შემიძლია თავიდანვე არ თქვა ის, რასაც გულახდილად გძნობ რა, აი არ მიფიქრე, უბრალოდ რაც ვიგძენებ, როგორც კი გავიგე რა მოხდა და პროკურატურამ ჩაატარა ბრიფინგი, პირველ ჟურნალისტი რომელიც დამეკავშირდა, ახლა ზოგჯერ არის პერიოდ დრო, როდესაც დაფიქრე სანამ კომენტარს გააკეთა ინტერვიუზე. გულად რაღაც ამაყად ვიგძენი თავი მართლა გეუბნებით წფელი სიტყვებია ეს ჩემი იმიტომ რომ ახლა ებრძოდე გავრილოს ებრძოდე გახარიას ივანიშვილს და რუსული ინტერესების გატარებას ქვეყანაში რაც შეგიძლია შენ ერთგანს ხელს უშლიდე და ამის გამო გაკავებდე პატივია და ამაყი ნამდვილად ერთადერთ რაღაცაზე შეიძლება გული დამწყდეს თუ კი ის მოხდა ძალიან მალე როდესაც ასეთესობით საქართველოს მოქალაქე ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს დაამარცხებს, არ ვიცი რა ფორმატი იქნება, სად იქნება, როგორ იქნება დაამარცხოს, აი იმ წუთას იმ მომენტში არ ვიქნები იქ, რომ მეც ჩემი ერთი მოგზაურებული პოლიტიკური, ასე თქვა და პანჩური უთავაზო რეჟიმს, რა თქმა უნდა, ალეგორიულად საუბრობ. თქვენ მოლოდინი რა მოხდება ხვალ კომიტეტზე? თვითონ ქართულ ოცნებაში არ იქნება. სწორად მიცხოვრია ესე იგი უკანასკნელი წლების განმავლობაში თუ შენ საქმე ბიძინა ივანიშვილს გაუხადე შენ დასაჭერად. არასწორად ცხოვრობ მაშინ, როდესაც ივანიშვილი მინისტრად გნიშნავს საკუთარ კომპანიაში, ეხლა არა მთავრობაში. ადამიანი, რომელიც არის აცახცახებული, შეშინებული ოლიგარქი რო კითხო, მილიარდერი რო კითხო ქვეყანას მართავს, მაგრამ რეალურად არის წარმოუდგენლად აკანკალებული, წარმოუდგენლად სლოვაკიის ხევაში ამ თავის სასახლეში ადრე ვიცოდით რომ ყავდა ბიოლოგია, აგრონომია, არ ვიცი მებაღი, რა თქმა უნდა, დიდარი ადამიანი გასაგებია ვერტყარა. ეხლა ყავს სპეცნაზელთან ერთადაც ზინავს. გავნაღველთან ერთადაც ზინავს. არ ვიცი მე რა დაჯგუფებები, რა რაზმები ყავს შიგნით. სახანძროები, ეხი ვინ არა ყავს შიგნით. ეხლა დავწმუნდით საბოლოოდ, თუ არ დავწმუნდით, რიტორიკულად ვსვამ. კითხოს თუ რატომ ნიშნავდა ეს ადამიანი ეს გიჟურად გაშმაგებული თავისი ყოფილი თუ მოქმედი იმ დროისთვის პირად მცველებს მაღალ თანამდებობებზე. გომელაურს, ანზორ ჩუბინიძეს, ხო, მაღალ თანამდებობებზე დავინახეთ, თუ ანზორ ჩუბინიძეზე ხმა არ დამიძრავს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ურთიერთობა მაკავშირებდა ჩემი კარატის მასწავლებელი იყო ანზორ ჩუბინიძე და მაშინ ეთყობა არ იცნობდა ბიძინა ივანიშვილს, არ ვიცი ხა ეს ამბობ 17-18-19-2005 წლის განმავლობაში და მართლაც დამამახსოვრა თავი როგორც პატრიოტმა ადამიანმა და ასეთი იყო. რა უნდოდა იქ? სპეცნაზელთან. პირდაპირ არა ეუბნებოდა რომ მიდი იმას ესროლე, ამას ესროლე, ხო? გომელაური ისთვის არის ხო? საიდან იცით თქვენ ეს რომ ამას ეუბნება? კადრები დავინახეთ, აბა რა უნდოდა ეხა ადამიანს ფარებს შორის, ანუ იქ რამდენიმე რიგი იყო სპეცნაზის, ხო? და რიგებს შორის იყო უბრალოდ შემთხვევით ერთ-ერთმა ობიექტივმა დააფიქსირა რომ ის იყო ანზორ ჩუბინიძე და სპეცნაზელმა გაწია ეს ფარი და მე შენელებული და გაჩერებული კადრით ამოიცნეს რომ ეს არის ანზორ ჩუბინიძე. ამისთვის არის ხახდო, იმისთვის კი არ არის სამოქალაქო მშვიდობა უზრუნველყოს ქვეყანაში და სახელმწიფოებრიობა დაიცვას და გავრილოვი არ შეიყვანოს იმაში რა ქვია პარლამენტში. თაობებს და უახლოეს წარსულშიც და იმისინაც. სიცოცხლე დაუთმიათ და შეგნებით გაუკეთებიათ ეს რომ საქართველოს პარლამენტის შენობაზე ქვეყნის მთავარი პოლიტიკური ინსტიტუტის თავზე რუსეთის დროშას არ ეფრიალა და ეს ააფრიალა ბიძინა ივანიშვილმა გავრილოვის სახით. კიდევ უფრო უარესი გააკეთა და ამის შემდეგ მოხდა და უბრუნდებელი აკითხოს დამს. ამის შემდეგ ის მოხდა, რაც მოხდა და ბუნებრივი რეაქცია გამოიწვია. იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ სიამოვნებაში თქვენ მოახდენთ ამის ინსპირირება და რომ არა თქვენ მშვიდობიანად ჩაივიდეთ ეს ყველაფერი. ეს ერთ-ერთი მე ასეჯერ ვიმეორებ, მაგრამ აპატიეთ ის ვისაც უწევს, ასევე მე ასეჯერ ამის მოსვენა, მაგრამ ხო იცით ეხლა არის ბევრი ალბათ ვის პრივატიზმს. ერთ-ერთი იგივე სიძახდა კომპარტია და კომპარტიის მედია მაშინ. თავარი მესეჯ ბოქსი რა იყო 1999 წლის 9 აპრილის შემდეგ, როდესაც ნიჩმებით დაუჩეხეს თავები საქართველოს მოქალაქეებს. ერთ-ერთი რომ თითქოს მაშინდელმა ლიდერებმა ბოროტად გამოიყენეს ახალგაზრდების ენერგია, ემოცია, შექმნეს ისტერიული პოლიტიკური ვითარება და ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებებით საზოგადოებრივი ატმოსფერო დაძაბეს და მოხდა ის რაც მოხდა და მე მიატოვეს. რაღაცა გძდიეს რა. და მე იმასაც ფილარმონიამდე გძდიეს. 9 აპრილზე იმასაც ამბობდნენ რომ სიამდვილეში არავის მოკლა არ უნდა და წლეტვაში დაიყვნენ ადამიანები და დღეს სრულიად გამაოგნებელი იყო რომ ირაკლი სესიაშვილისგან მოვისმინეთ იგივე ვერსია რომ სულ რაღაც 15 ადამიანი
ადამიანი დაშავდა სულ რაღაც. მინდა მოედნავდა და ფილარმონიამდე. კი, წარმოუდგენელია, მას ცალკე შევეხებით უმექება თუ რა. ფილარმონიამდე ვსდიეს, მე უნივერსიტეტის ეზომდე ვსდიეს, მე გავიზარდე, გმირთა მოედნამდე ვსდიეს. ამოიდგინეთ ეხლა. და ბევრი მამაცი ადამიანი, რომელიც ეხლა აი ამ ახალგაზრდები განსაკუთრებით, ესო დილის 6 საათი. და თავს იცავდნენ ფარი და ეხლა წამოვიდგინეთ ეხლა მე რა უნდა მე რო ფარი ამიღო და რაღაცა ის ამიღო ხელკედი კიდე რომელიც დაუვარდა იმ სპეციალზე და ამით ერთი ფოტო მაინც გადაიღოთ წამოვიდგინეთ ამათ ყვიდან რა ამოვარდებოდა ეხლა ეს უნდათ ხო ეს ერთ-ერთი არის ის რიტორიკა რომელსაც იყენებდა ჩვენი სახელმწიფოებრიობის მოძულე მაშინ იმ დროს და ეხლა იმგივეს ამბობენ რომ თითქოს ჩვენ გამოვიყენეთ ბოროტად ეს ადამიანების ემოცია არა და დიდ ნაწილს ერთმანეთს ვერ ვცნობთ საერთოდ და მე საერთოდ როგორ მოხდი რუსთაველის გამზირზე როგორც კი ეს გახდა ცნობილი რაც გააკეთეს საქართველოს პარლამენტში ხო ხალხმა დაიწყო შეგროვება რუსთაველის გამზირზე და რაღაცა ნაწილმა დეპუტატებისა და სხვა ადამიანებმაც ასევე და მე მათ შორის ერთ-ერთი დავიკავეთ სტომათა დარბაზი და 5 თუ 8 ჩართვა მქონდა. და ესე ვიდექი სტომათა დარბაზში და ვამბობდი, გარეთ ხალხი გროვდება, რომ მე მაგალითად არ გავალ ამ სტომათა დარბაზიდან. და წამოვიდეთ როდის იყო სამშაბათ დღეს იწყებოდა სტომათა სესია. სანამ კობახიძე არ გადადგება და კობახიძე ამ დარბაზში ვერ შემოვიდა, არ შემოუშვებ. არც ვაპირებდი გასვლა რუსთაველის და გამომაგდეს პარლამენტის წევრი, პარლამენტი და გამომაგდეს ჟურნალისტებთან ერთად. წამოვიდგინეთ. და ასე აღმოჩნდი დაკავება. კარი როდესაც გააღეს თქვენ გეგონათ ოპერატორს შემოუშვებდნენ და ამ დროს თქვენ თვითონ გამოგდეთ. კი ბატონო, თამარ ბაღაშვილის განაცალკევეს ოპერატორი, ვინც არ იცის და ეს ყველაფერი ლაივ რეჟიმში ვნახე ტელეფონით უყურებდი და ჩავირბინე 2 საათი თქვენოთ და ბაღაშვილი დავინახე შიგნით სანამ დაჭრიდნენ თამარს ძიმეთ ხელში და ოპერატორი არის გაგდებული გარეთ და მოვითხოვე რომ მოქემ ოპერატორი შემოუშვათ და გააღეს ეს კარები სპეციალით სავსე ეზო და გამიხარდა ვიფიქრე რომ დეპუტატის ასე თქვათ შეძახილი შეგონება გაიგეს და გააღეს კარები მეც გამომაგდეს და იქვე გასცეს სხვათა შორის ბრძანება დაკავების მაგრამ იქ იმდენი ხალხი იყო ვერ დამაკავეს წარმოიდგინე რომ ჩავედი სანამ ტრიბუნამდე მივედი გულახდილად გეუბნები რომ ამის უფლება არ ქონდა თქვენი გამოგდების და პარლამენტში არ რისი უფლება ქონდა ეხლა მაჩალიკაშვილს შვილი რომ მოუკლეს და შვილი რომ მოუკლეს და დაუხრიტეს მაჩალიკაშვილს და ეხლა შუბში რო ესწავლეს კიდე დამატებით მამამის იმის უფლება ვის ქონდა იმის უფლება ვის ქონდა რასაც ეს ადამიანი შეადის მაგრამ რატო გაგვიბედა ეს წარმოუდგენელი რაღაცა იცით იმიტომ რომ ვიღაცამ დააჯერა რომ ამასაც გადაყლაპავს ერი და ამაზე უკვე აქვს შრატი და იმუნიტეტი ერთ ცუდი გაგებით რა თქმა უნდა და რეაქცია არ ექნებოდა აი ხა სიმბოლოში როდესაც ამას გააკეთე პარლამენტში ხო დამთავრებულად რეალურად რაღა დროს ტანკით და ბეტერებით აღარ გებძოს მტერი შენ მით უმეტეს მახინა სახელმწიფო რომელსაც თავის იმპერიალისტური ზრახვები აქვს ხო აი ამას რო გაგიკეთებდა რასაც აკეთებდა მით უმეტეს ეს კაცი ხა ჩასულია იქიდან აკეთებს რა კაცი ყავდა საერთოდ რო ჩავიდა მოსკოვში რო დაბრუნდა უარეს კომენტარი განცხადებებს აკეთებს ვიდრე ოდესმე გაუკეთებია რომ საქართველოს არ არის აფხაზეთი ოსეთი ჩვენ ჯარისკაცებს რო ესოდა ეს გასაგებია და ეხლა თქვა აგერ ხო ალბათ იცით რომ მე არც მინდო ანუ პარლამენტის თავმჯდომარემ შემომთავაზა აგერ დაბრძანდით ბატონო ზვიად გამსახურდია სავარძელშიო სადაც დამოუკიდებლობა გამოცხადა ერთი სიტყვით ტრიბუნამდე სანამ მივიდოდი ყოველი მეორე ადამიანი სხვათა შორის ნაწილი მათგანი აგრესიული ედი მაჩერებდა და მეუბნებოდა ეხლა რა იცოდნენ ეხლა მე რომ გამოგდებული ვიყავი რას ვაპირებთ ამას ვაპირებ ხო და მიუმართები მე ხალხს ის რაც მიუმართე და ჩემი ვალი იყო ეს გამეკეთები და 1000 ჯერ გავაკეთებ იგივეს დიახაც, როდესაც რუსეთის დროშა ფრიალებს აქ და 10 საათია გასული და პარლამენტის თავმჯდომარე განცხადება არ გაუკეთებია გადადგომასთან დაკავშირებით და აბუჩათ აგვიგდეს და მე გავიგეთ რომ თურმე ჩაერთო ტელეკომპანია იმედს რომელიც საოცრებელს ლაპარაკობთ ხახნო და შევწყვეს რა რამდენიმე პარლამენტის თავმჯდომარის გულისხმობთ პარლამენტის თავმჯდომარე ჩაერთო ტელეკომპანია იმედს და განცხადება გააკეთა იქ რომ პროტოკოლის სამსახურის ბრალეულობა არის და არც აპირებდა გადადგომას რაც და იმედი რატო ეხა იქ არჩეულობენ ადამიანები მუშაობენ ახლა ხელმძღვანელობა არის არ ვიცი ეხლა რა ეხლა არ მინდა თქვა ვიცი არ კორექტულია ეს და არ მოგწონთ არ თქვენ მაგრამ მინდა თქვა უბრალოდ არ დავასახელებ ჟურნალისტის სახელს და გვარს ერთ-ერთმა ტელეკომპანია იმედის სამყარომა თქვა რომ გავრილოვის შემოყვანის ქვეყანაში და შემდეგ პარლამენტში ინიციატორი გახდათ ნაციონალური მოძრაობა სრულ სიგიჟე ყოველს ვაგებ პასუხს. კარგი, ნიკა. მოხდა ის რაც მოხდა, წარმოიდგინეთ და ყველაზე მთავარი ასევე ერთ-ერთი რაც უნდა გითხრათ. განცხადება, რომელიც მე გავაკეთე. ხო? აი ამის შემდეგ
2 საათის განმავლობაში იქ ხალხი იყო ბეძ და უამრავ იქით ვაჩერებდით უამრავ ადამიანს პირველივე წუთიდან რაც მე იქ მოხვდი და გეტყვით საუკეთესო ილუსტრაციას ამისას ჩემის აზრით ჩვენ მივიღეთ ჩვენ განცხადებიდან დაახლოებით 2 საათში გზავნილი მიტინგზე ყოფებმა რომ გახარიეს და ბახტაძეს უნდა თქვენთან შეხვედრა კონკრეტული ადამიანი მოვიდა ეგ კონკრეტული ადამიანის დავალებით და ვინ იყო შუამავალი ეხლა ამ ეთერში მე დავსახელებ მაგრამ აუცილებლად ვიცით ეს არის პოლიტიკოსი და ცნობილი აღარ არის აქტიური პოლიტიკოსი მაგრამ არის პოლიტიკოსი და ყოფილი პარლამენტის წევრი და როგორც ჩანს ქართულ ოცნებასთან ძალიან ახლო ურთიერთობაში აღმოჩნდა ეს ადამიანი ჩვენ ვინც ვიყავით ლიდერები იქ სენასთან მოვილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ რომ გიგუგულობა გრიგოვაშაძე და მე შევიდოდით ეხლა 20 ხარ შევიდოდით რატომ არ ასახელებთ ვინ და ეხლა გეტყვით და მოკლედ გადავწყვიტეთ მიკროფონები გაწყვეტილია მიმდინარეობს პროცესი რომ კაბელები იქნება აღდგეს ტექნიკური ჯგუფი მუშაობს რომ ხალხს მივმართოთ იმიტომ რომ მიკროფონებით შეუძლებელია 200 კაცზე მეც არ ესმის არის მოსული 15000 თუ მეტი აი ამ დროს როდესაც მიმდინარეობს მოკლედ ეს აღდგა პარალელურად მიკროფონებით მივმართავთ საზოგადოებას და ვეუბნებით თქვენს უკან მდგომებს გადაეცით რომ ესეთი შემოთავაზება უნდა შევიდეთ ატყდა იქ მაგრამ რა ატყდა რომ არ გაბედოთ შესვლა მაგრამ დავარწმუნეთ რომ ამას ყველაფერს ჩვენ საწინააღმდეგო გამოიყენებენ მე ასევე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან რომ გველოდებიან შიგნით და ჩვენ არ შევედით. კი ბატონო დავიყვეთ და მივედით გიგიგულაო მე და გრიგოვაშაძე ვდგავართ ამ პირველ რიგთან სპეცნაზისა და ველოდებით რომ გაიხსნას კორიდორი გაკეთეთ და შევიდეთ. მე თუ რამე მოწოდება ესეთი გავაკეთეთ რაც უნდათ ეხლა რომ შევიდეთ 2 საათში მოლაპარაკებაზე რაზე მეძახ ეს ერთი ხო რაც თავისთავად დადასრულს იდიოტობაა ხო უბრალოდ შეშინებული აკეთეს აი იქ მდგომები ხედავთ უცბად რომ სპეცნაზი იკეთებს ნიღბებს და პირველი ტყვია მეხუთე თუ მეექვსე რიგიდან უბრალოდ ეს რაღაცა წელსადენი გაზი გაისროლეს რუსთაველის გზის სავო ნაწილზე. ჩვენ ვდგავართ იქ. მეორე გაისროლეს, მაგრამ მივხვდით რა ხდება და ატყდა და ატყდა დარბევა, მაგრამ გადარგა. გაფრთხილების გარეშე. გაფრთხილების გარეშე. არა თუ გაფრთხილება არ იყო, გიორგი, პირიქით მოვიდნენ და შეეჭირო შემოდიო. პირიქით შეეჭირო და ამ პოლიტიკოსის მე ხარ. თვლით რომ ეს გამოსავალ ეს იმდენად ღია პროცესია. ეს იმდენად ღია პროცესია და იმდენად ბევრი რამე სასტორზე სახელმწიფოებრიობა მაქვს ხედელობაში და მისი ინტერესები versus რუსულ ინტერესებს რა თქმა უნდა დავიცოდეთ ეს ადამიანი შუამავალი იყო პალიკო კუბლაშვილი. პალიკო კუბლაშვილი რომელიც იმ დროს აღმოჩნდა პარლამენტის შენობაში როდესაც ჩვენ გვარბევდნენ გახარიასთან ერთად. ეს ადამიანი იცით რომ იყო ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრი და რა ვიცი ჯანდაბას ერთ-ერთი ლიდერი დღეს არის ქართულ ოცნებას მოხდა ის რაც მოხდა თვლით რომ ეს ვალდებული ეს ადამიანი გამოვიდეს და ისაუბრეს შემდეგ დაგბრალებოდათ არემონტის დაწყება არაფერი მარჯვენა ხელმა არ იცის მარცხენა რას აკეთებს ქართულ ოცნებაში ხახნო წარმოუდგენელი რაღაცა ხდება არ იციან რას აკეთებენ შეშინებულები არიან კაცი ხო გითხარით სპეცნაზთან ერთად იძინებს ეხლა ანუ საღაზრზე მოწყვეტილია უბრალოდ ეს რაღაცა პროპორციული ხო ესეც ნაფიგი კი არა გაწყოს არაწყოს ესეც არა დაფიქრი ოღონდ ეს დღეები გადამაგორებიაო და წელიწადნახევრის შემდეგ ფიქრობ და ვინმე იყო წელიწადნახევრი და რას მიღწევა უნდა ახლა როდესაც თქვენ მე ვთქვი ალბათ გესმოდათ თქვენ რომ იგეგმება 20-მდე ადამიანის დაკავება და უკვე 305 ხო დააკავეს უკვე გავწოდა ეს ინფორმაცია რომ დაძდევენ და ნადირობენ ყველაზე აქტიურ ადამიანებს ახლა 100,000 წაუგებელი ანუ არ არსებობს ხალხო 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს როდესაც ისინი არიან ისტორიის სწორ მხარეს და შენ ხარ ისტორიის აი საოცრად არასწორ მხარეს ვერ დაამარცხებ ხალხს ამ ბრძოლაში რომელიც გააჩაღე შენ თვითონ წარმოუდგენელია ჩემი დაკავება ნებისმიერ სხვა ლიდერის ან აქტიური საქართველოს მოქალაქის დაკავება რა პანაცეა იქნება და დამთავრდება თვალებდათხილი ადამიანებს და იმ ძიმე დანაშაულებს რა ეშველება ხო წარმოუდგენელია უბრალოდ ეს ცდილობს ჩემის აზრით რა მოკლეჭკური შეშინებული რომ იქნება ყველაზე აქტიური ადამიანები ვინც არის გავა ნეიტრალო მათ შორის ის ადამიანები ვისი ასე თქვათ ძლიერი მხარე შეიძლება აღმოჩნდეს აქციის მსვლელობის დროს
და მე ასე ვფიქრობ ხა იმიტომ რომ არიან ასე თქვა პოლიტიკოსები რომლებიც ძლიერნი არიან სხვა ფორმატებში და მათი ძლიერი მხარე არის სხვა და არ არის მაგალითად ძლიერი მხარე სიტყვით გამოსვლა აქციაში მონაწილეობის მიღება ხო გიგი უგულავაც ასეთია ირაკლი ოქროშვილიც ასეთ მეც ასეთია და ბევრი ადამიანი ყველა აქტიური ადამიანი დააკავეს ის 305 ადამიანი ვინც მოხდათ ხელში დიდი ნაწილი ესეთი კი არ დაუკავებიათ ხო მაგრამ შედეგს რას მიიღებს შედეგს მიიღებს ის რომ კიდევ უფრო დაიმოკლებს მის ყოფას ხელისუფლებაში იმიტომ რომ ის ზამბარა რომელიც იჭიმება მის საწინააღმდეგოდ უკიკუმშება ბიზნე ივანიშვილის საწინააღმდეგოდ რომელსაც წელავს და უკუგება ექნება ძალიან ტკინვეული ხალ როგორი მოლოდინი გაქვთ იქნებიან თუ არა ქართულ ოცნებას შორის ადამიანები რომლებიც თქვენი იმუნიტეტის მე გავაკეთე ეს განცხადება და ახალს გავაკეთე იგივეს და შევდივარ ქართული ოცნების ძალიან ბევრი დეპუტატის მდგომარეობაში გრძნობ მათ ტკივილს იმიტომ რომ იქ ყველა პოლიტიკოსი ხო არ არის ზოგი მომღერალია ზოგი არ ვიცი ფეხბურთელია ნუ ეხლა ყაველაშვილმა ფეხბურთელი საოცრებები იკადრა და გივი ჭიჭინაძე მომღერალი კაცია ვანი ხულოს ვანი და ხონის მაჟორიტარი დეპუტატია მართლა არათუ ხარ გამიგია მის ამოღებული სადაც არ დამინახოს პარლამენტში რა და დღეს ეს ადამიანი იყო აგრესიული გივი ჭიჭინაძე და დავასვენე ჩვენთვის ხა უახლოეს მეგობარი ბიზნე ივანიშვილის ხო? დიახ და ნუ წამოვიდი და მიხეილ ყაველაშვილი ლაკმუსის კაღალდი იყო დღევანდელი სტუმრობა სადაც 7-8 ადამიანი იყო ანუ წარმოუდგენლად აგრესიული რატო იცით იმიტომ რომ კონკრეტული კვაყოფა აქვს ბიზნე ივანიშვილისგან მატერიალური რა თქმა უნდა მატერიალური და უღით ასეთი უტიფრობა ხვალ კი არა უკვე მოხდა უბრალოდ ამაში ირდება გაფორმება ბიზნე ივანიშვილს მოუწევს გახარიას გადაყენება და თუ ასე გააგრძელა რაც თითქოს ჩაფიქრებული აქვს მე ვფიქრობ კიდევ უფრო მძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს იმიტომ რომ ერთი ოპოზიცია არის ერთიანი კონსოლიდირებული ნათელია რასთან გვაქვს საქმე წავასწარით და გამოვიჭირეთ ღია მოღალატეობრივ აქტზე ხელისუფლება რომელზეც პასუხი არ აქვს ეხლა ეს პასუხია გავრილოვი შევიდა და ამბავი რო ატყა და თქვენ სტუდიაში არ ვიყავი ამასია თუ რაღაცა როგორ დავამთავრე რომ ხვალ მეთქი ჩამოყავთ გავრილოვი და პარალელი გავავლე მაგალითად გავსვათ ფეხბურთაზე ხო სომეხ ფეხბურთაზე რომელიც ბაქოში არ შეუშვეს და არ ათამაშეს ფინალური თამაში და თქვენც კი ვერ წარმოიდგენით რომ პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე დაგხვდებოდა ეს ადამიანი ამიტომ ხვალ ყოველი დღე იქნება უფრო მძიმე ქართული ოცნებისთვის უფრო მძიმე იქნება ქართული ოცნებისთვის იმიტომ რომ ხალხში არის წარმოუდგენელი ერთობა მოვწონ ვართ არ მოვწონ ვართ ჩვენ მოვწონს არ მოვწონს იქ ეკლექტური საზოგადოებრივი ნაწილი დგას რომელსაც ერთი რამ ნათლად აქვს თავში როგორც კოდი ჩადებული რომ რუსეთის იმპერია არის მტერი და როცა ეს საფრთხე იგრძნობა და რო ეს სახე არის სახეზე ერს ჩვენსა საქართველოს აქვს არანორმალური უნარი გაერთიანებისა და ამისი მაგალითი არაერთხელ უჩვენებია ჩვენ სახელმწიფოს ეს ბიზნე ივანიშვილს ეგონა რომ ბლაგვი გახდაო ეს ემოცია და ხალხს აღარ ექნება იმიტომ რომ შია წურია აგერ თაწმინდაზე რა ვქენი ხო აგერ ზუგდიდში გავაყალბე იმას ვქენი ამას მევი და გააფრინა გამიგეთ გააფრინა და იფიქრა რომ ხალხს აღარ აინტერესებს ჩემი უძლეველობის მითი მყარია ამ წუთებშიც კი ხედავს მაყურებელი მე ხუთი დღეა ხალხო რითიც დავიწყე დავასრულებ რა ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ მე არ ვარ პირველი პატიმარი რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს პატიმარი არ ვიცი მე როდის მაგრამ ძალიან მძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს და მინდა მიმართო დეპუტატებს ქართული ოცნების და ჩემო კარგებო ეხა ნაწილ თქვენგანს ვიცნობ წინა ცხოვრებით და ზოგთან ერთად სხვა სპორტის სასახლეობაზე დავდიოდი ზოგთან ერთად სწავლობდი თბილისიდან ვიცნობ და ვიცი რომ ძალიან წუხართ და ხვალ აი სიკვდილი გირჩევნია ზოგ თქვენგანს ვიდრე იმ ღილაკს მიაჭიროთ ხელი რომლის შედეგადაც მე დამაპატიმრებე ხო მაგრამ რა უნდა ქნათ ეხლა თქვენ ხო არ წამოხვათ არ მომხდარა მე მგონი თქვენ ხო არ წამოხვათ რომ დეპუტატისთვის თქვენ ხო არ წამოხვათ ჩემთან ერთად ხო ამიტომ დააყევით ამნებას ძალიან კარგად გვესმის რომ თუ კი ვინმე არის მძევალი და თუ კი ვინმე არის შეზღუდული უფლებებში
და თავისუფლებაში, თავისუფლებაში, ხო? ხართ პირველ რიგში თქვენ და ის ადამიანები, ვინც ბიზნეს იონიშვილის ორბიტაზეა. თორე მე გაგებით, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი. ეხლა როგორი ადამიანები, აი რა სჭირდებოდათ ესეთი მონომორჩილებაში ყოფილი ადამიანები, ეხლა ყოფილი ნაციონალური მოძრაობის თერფი დეპუტატის რო ყოფთ იქ. რიგებში. ეხლა იმათ ასაც უნდა დააჭერიებენ, გადააჭერიებენ, ხო? მაგრამ არის იქ 10-მდე დეპუტატი. აი არ ვიცი, ეხლა შეიძლება ზოგმა განგებს სტენოკარდიული შეტევა მიიღოს, რომ ოთხვალ არ მოვიდეს, მაგრამ არ გააკეთებთ ეს, იმიტომ რომ თქვენ თვითონ შეგექნებათ პრობლემა. ერთად გავიმარჯვეთ, ჩვენ მტერი ვყავს ერთი. პუტინის რუსეთი. მაგრამ ახლა ჩვენ ვართ მოწინააღმდეგე, უბრალოდ თქვენ გონია რომ ძალიან არასწორ ისტორიულ მხარეზე ხართ და ჩვენ გვქონთ ისტორიის სწორ მხარეს. თორე ისეთ ძალიან კარგად მახსოვს, მაგალითად, ზვიად გამსახურდიას საქართველოს დიდი ნაწილი მოსახლეობისას ავტომატით ხელში გაეკიდა და მაშინ რო გეკითხა, მართალი ვიყავი და მოსაკლავი იყო და იმიტომ გავეკიდეო, მაგრამ დღეს უკვე ანუ რეტროსპექტივაში ძალიან ნანობენ და ეგ დაგემართებათ და თქვენს იმ ხალხთან მიმართებაში, რომელიც დღეს არის ქუჩაში, არც ხვენიათ, ან გადაიხედეთ ეხლა ხარ პარლამენტში და ამ ხალხს რა აკავებს? ნაციონალურ მოძრაობამ გამოიყვანა, რომელიმე ევროპულმა საქართველოს გამოიყვანა, ლეიბორისტმა პარტიამ გამოიყვანა, არ ვიცი ეხლა ირაკლი ოქროშვილის პარტიამ გამოიყვანა თუ რომელმა გამოიყვანა, ხალხო? იქ არის სხვადასხვანაირი ადამიანები, ამიტომ წარმატებები და ჩვენი წინაპრები იმიტომ დაიღუპნენ სხვადასხვა ბრძოლებში რუსეთთან, რომ უნდათ რომ თავისუფლება ყოფილიყო ქვეყანაში და არ ყოფილიყო საფრთხეც კი სახელმწიფოების დაკარგვას. ეხლა არის საფრთხე, მაგრამ ახალს ვერ გაიმარჯვებთ. მადლობა ნიკა. მადლობა დიდი. მადლობა, დიდი მადლობა ნიკა, მე წარმატებას გისურვებ და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და როდის შეძლებს თქვენ კიდე ამ სტუდიაში მოსვლას. მადლობა.